აი მოვადექით ასასვლელს. აი იქ არის 7 seven sleepers, ანუ 7 ვისაც ეძინა, ქართულად ალბათ ესე ითარგმნება. და აი 7 ყრმის, ჩვენ ვამბობთ 7 ეფესელი ყრმა. აი ესე არის გზა გაკეთებული და ეხლა მივადგებით გამოქვაბულს, სადაც ეს ფოტოები სხვისი გადაღებული, ოღონდ რა თქმა უნდა კი მაქვს გამოქვეყნებული, მაგრამ ეხლა აი უშუალოდ მივადგებით ეხლა გამოქვაბულებს. ნუ, არ ვიცი, აქ იწვნენ ესენი, მაგრამ ამათ ხო შეიძლება მერე დააწვინეს აქ. იმიტომ რომ ამათ ხო ჩაეძინა თუ ჰაერობის გამო. ესენი ხო ამოქოლეს. ალბათ აი რაღაცა დაინგრა კიდევაც საუკუნეების მანძილზე. აი ეს. აი ქვით არის ტაძარი. აი ეს არის ის გამოქვაბული. აი ეგ. აი ეს. და აი ხა ისევ წრიული პანორამა გამოგვივიდა და აი ესე კი ჩანს ქალაქი. აი ეს. აი ეს ქალაქი ეფესო. ანუ რომ გამოიღვიძეს აქედან, ჩაირბინეს ფეხით. ჩავიდნენ და აღმოჩნდა, რომ სხვა ფულია, შეცვლილია ფული, დრო, ყველაფერი. აი. აი ესეთი არის მოკლედ 7 ეფესელი ყრმა. შეგვეწიოს 7 ეფესელი ყრმის მადლი. ამინ.